იცით როგორ დააყენოთ Google Chrome? ისე, რომ ჩართვის დროს გაიხსნას პირდაპირ ის კონკრეტული მისამართები, რომლებიც თქვენ გჭირდებათ. ასეთ შემთხვევაში უნდა შევიდეთ Google Chrome-ის მენიუში და მარჯვენა ზედა კუთხეში უნდა ავირჩიოთ აი ეს ღილაკი, რომელშიც გვაქვს ბრძანება settings და settings-ში შესვლის შემდეგ უნდა ვიპოვოთ ბრძანება on start up. აი ასეთი ბრძანება და ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავაკეთოთ შემდეგი რამ. Open the new tab in pages, იმ შემთხვევაში თუ გინდათ რომ გაიხსნას როგორც ახალი უბრალოდ სარიელი. Continue where you left off, ან რაზეც გაჩერდებით და დაკეტავთ იქიდან რომ გაგრძელდეს. And open the special pages or set of pages. ანუ დააყენოთ ისინი რაც თქვენ გინდათ. მათ შორის ესეთი შეგიძლიათ რომელიღაცა წაშალოთ ან პირიქით დატოვოთ, მე მაგალითად ესენი მაქვს დაყენებული და შეგიძლიათ მაგალითად ის კონკრეტული რაღაცა ამოაგდოთ ან მარჯვენა ამდრილაკს დააჭიროთ და მისცეთ remove ან edit-ი. Edit-ს თუაცრად უნდა ლინკი ჩააკორექტიროთ. სამწუხაროდ მიმდევრობა არ არის შესაძლებელი, რომ თქვენ ისე გადაალაგოთ როგორც თქვენ გჭირდებათ. თუმცა add news როაზობი შეგიძლიათ ნებისმიერი web გვერდის მისამართი, აი თუნდაც მაგალითად დავწეროთ 3w.facebook.com პირობითად მისცეთ add და ამ შემთხვევაში facebook-იც დაემატება სიას. ან თუ გაქვთ მაგალითად გახსნილი რომელიმე სხვა გვერდი, პირობითად მოდით გავხსნათ geosoft-ის გვერდი, ამ შემთხვევაში მივდივართ იქით რომ აი აქ ვაძლევთ ბრძანებას use current pages და ყველა რაც იქ იყო ისედაც და პლუს დაემატა ისიც შესაბამისად აი geosoft-ით შააგდო სიაში. მოკლედ რასაც გინდათ იმ ვერსიებს აყენებთ როგორც გინდათ. მე დახურავთ. როდესაც გახსნით თავიდან ბრაუზერს, აი ნახავთ უკვე რომ ბოლოში დაემატა მართლაც Google geosoft-ით და Facebook-ი რატო არ დაემატა სიმართლე გითხრათ გამომჩა არ ვიცი ვერ დავინახე, მაგრამ მოდით ნახოთ სიაში რატომ არ დაემატა Facebook-ი. ავიღოთ ეს და ვნახოთ ახალის დამატება 3w.facebook.com და მივცეთ add. აი სიაში ნამდვილად ხედავთ რომ არის კი ბატონო. ახლა გადავდივართ ამაზე, ხურავთ აი ამ ნაწილს, შემდეგ ხსნით თავიდან და აი ვაკვირდებით რომ Facebook-იც დამატებულა და Google Geosoft-იც დამატებულა. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ გამოიწოროთ ჩვენი არქივი.